ესეგი მოსახლეობა მოგმართათ ხოვნით, რომ ამ ტერიტორიაზე გოგილოს ბაღის ტერიტორიაზე ფარნავოზ მეფის ძეგლთან უნდა სასტუმრო შენებულობა. Აპროტესტებს მოსახლეობა თავისთავად ერთადერთი ბაღი არის ამ ტერიტორიაზე, მიმდებარე ტერიტორიაზე. Rekreasyonlu zonas onda gada etsiz. Es aris ertadırtı. Bagi sadat musahle oba isvenebs. Avlabris musahle oba isvenebs. Ra. Da ar nu ar aris mizan şetsoni ladro. Mainz da mainz. Da sasone bel adgilepsi. Şende bode sastom rabi. Atası adgili aris. Kalakşi. Tu tüton verip avla ben. Çen mi uti tept. İm adgileps. Sadat şeyle bak. Ana şeyne ne bat. Aşene bat. Da ganu itare bat. Da ara musahle obis harcı da ayam patare bis harcı. Ეს მოვიდეს გამგეობა, მოვიდეს მერია, მოვიდეს დეპუტატები, დადგნენ ამ ხალხის გვერდში. Ამ ხალხმა აირჩია ეს ხალხი და მოვიდნენ და გაიზიარონ, მოусმინონ ხალხს, რა აწუხებთ, რა მდგომარეობა, რა სოციალური პირობებში არიან და ახლა კიდევ ჰაერს თუ გადაუკეტავენ, ნუ ეს უკვე ზედმეტია რა, უკვე ეს უკვე ყველა ზღვარს გადააჭარბა რა. კი ახლა ნუ ახლა როგორ იცით, ყველაფერი მოსახლეობაზეა დამოკიდებული რა. Თვითონ ეს არის ავლაბრის მოსახლეობა არის ამ ტერიტორიის მიმდებარე მოსახლეობა არის. Პირადად მე ვცხოვრობ 25 ნომერში, ეს ითვლება 31 ნომრად. Მე როგორც ცოლებრივი მოქალაქე მოვედი, ვიზიარებ, იმიტომ რომ მეც ჩემი შვილები და შვილიშვილები მომყავს ამ ბაღში დასასვენებლად საღამოები. Აუცილებლად ეს გაგრძელდება იქამდე, სანამ მოსახლეობა არ იქნება ყმა ყოფილი, რომ ამ სკვერს დარჩება თავისი სახელი, თავისი ფუნქციებით რა. Აი ეს უნდა მოსახლეობას აუხსნან, მოვიდნენ და აუხსნან, რას აპირებენ, როდის აპირებენ და როდის დაამთავრებენ აი ამ თავხედობას.